ახალციხის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში პროექტის ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენელი ქალი ამომრჩევლის ჯგუფის ფორმირებას ფარგლებში ქალებთან მესამე შეხვედრა გაიმართა. შეხვედრას როგორც ძველი, ასევე ახალი წევრები ესწრებოდნენ. როგორ ფიქრობ? მე დავინტერესდი, მოვსულიყავი ამ სხდომაზე, რომელიც ეხებოდა ქალთა უფლებების დაცვას და დამეფიქსირებინა, გამეანალიზებინა და მიმეხედა, გამომეხატა ჩემი აზრი. მქონდა ახლა ერთი საკითხი წამოსაყენებელი, ეს არის ქალაქში მაგალითად დინარის ნაპირების დასუფთავება. აი ძალიან ანტისანიტარია და ესეც ადგილობრივი თვითმმართველობის პრობლემებში შედის და მე მგონი ერთ-ერთი ძირითადი საკითხი, რომ მას მიხედოს ადგილობრივი თვითმმართველობა. ვისაუბრეთ ქალთა უფლებებზე, ქალთა საჭიროებებზე, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ქალებმა მონაწილეობა მიიღონ არჩევნებში და მათი როლი. ჩემი აზრით, თუ ხალხს ინფორმაცია იქნება და მოვა დაესწრება, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ინფორმაციას იღებს ქალების ხალხი. პროექტი გულისხმობს ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენელი ქალი ამომრჩევლებისთვის ტრენინგის ჩატარებას, როგორც თვითმმართველობის არჩევნებსა და აქტიურ მოქალაქეობაზე, ასევე ქალთა უფლებებზე. ეს შეხვედრა კონკრეტულად ეხებოდა დისკუსიას ქალთა საჭიროებების შესახებ. მონაწილეებს ვთხოვეთ, რომ ჩამოეწერათ რა პრობლემებს აწყდებიან ისინი ყოველდღიურად და შემდეგ ტრენერების დახმარებით მომხდარიყო ამ საჭიროებების დახარისხება პრიორიტეტების მიხედვით. შემდეგ უკვე მონაწილეებს შეეძლოთ ნათლად დაენახათ, რომელი პრობლემები არის უფრო წინ წამოწეული, რომლებსაც ისინი უკვე შემდეგ მეოთხე შეხვედრაზე თვითმმართველობის არჩევნების კანდიდატებთან განიხილავენ. ახალციხის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში ლევან მიქელაძის სახელობის ფონდის პროექტის ფარგლებში ადგილობრივ ქალებს ტრენინგი მესამე ჩაუტარდა.